ზურა ჯაფარიძის და პარტია გირჩი მეტი თავისუფლების მიერ დაგეგმილი აქცია პერფორმანსი 11 ადამიანის დაკავებით დასრულდა 6 ქალაქში, ჰაერში აწეული და ავტომობილიდან ძალით გადმოყვანილი გირჩელები. ერთ-ერთ დაკავებულს 6 დღიანი პატიმრობა უკვე მიესაჯა. 10 აქტივისტი კი ამ დრომდე ელოდება სასამართლო პროცესების ჩანიშვნას. ჩვენი კორესპონდენტი ნიკა საჯაია უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში. ნიკა, როგორც ჩანს, დაკავებების მიუხედავად გირჩი არ აპირებს გაჩერებას, გირჩი მეტი თავისუფლება არ აპირებს გაჩერებას და ამ წუთებშიც აქციას მართავენ ეროვნული ბანკის შენობასთან. მასობრივი დაკავების მიუხედავად გირჩი მეტი თავისუფლებისთვის სალომე როგორც შენაღნიშნე გაჩერებას არ აპირებს და ამ წუთებში აქცია მიმდინარეობს ეროვნული ბანკის შენობის შესასვლელთან. შეიძლება ითქვას, რომ უჩვეულო პერფორმანსია აქაც, ვინაიდან ხდება რეგულაციების დარღვევა. მაგალითად, ყავა, რომელსაც ახლა ეს ადამიანები სთავაზობენ მომხმარებლებს, იყიდება სხვა ვალუტაში, ან კრიპტოვალუტის გამოყენებაც არის შესაძლებელი, რაც მოქმედი რეგულაციებით არის აკრძალული. ასევე აქ ვხედავთ $1 უფრო მეტად რო გვითხრათ კონკრეტულად აი რა ხდება ახლა აქ რატოა ეს თანხა და ვის რა თანხაში შეგვიძლია თქვენი პროდუქციის შეძენა. მოგესალმებით. დღევანდელი აქციის მიზანია საზოგადოებას დავანახოთ, რამდენად აბსურდული რეგულაციები გვაქვს ქვეყანაში ფინანსური მიმართულებით და როგორც ცდილობენ ჩაერიონ ჩვენს ეკონომიკურ ურთიერთობებში. დღეს აქ შეგიძლიათ შეიძინოთ ყავა $1, რაც არის რეგულაციის დარღვევა. საქართველოს კანონმდებლობით მხოლოდ ლარით შეგიძლიათ ანგარიშწორება კანონმდებლობის მიხედვით. გარდა ამისა შეგიძლიათ გადაიხადოთ კრიპტოვალუტით და ასევე შეგიძლიათ ჩვენგან ისესხოთ $1, რაც ასევე რეგულაციის დარღვევა არის. მოქმედი რეგულაციის თანახმად არ შეიძლება $200,000 ლარზე ნაკლების სხვა ვალუტაში გასესხება. ამ აქციის მიზანი არის, რომ დავანახოთ ადამიანებს რამდენად აბსურდული რეგულაციები გვაქვს და ნაცვლად იმისა, რომ რაღაც თანამედროვე ტექნოლოგიებს დავეწიოთ და ჩვენს სასარგებლოდ და სწრაფად გასამდიდრებლად გამოვიყენოთ, რამდენად ერევიან ჩვენს ჯიბეში და რამდენად გვიშლიან ხელს წინ წასვლაში. ანუ ეს არის დღევანდელი აქციის მიზანი, რომ უბრალოდ დემონსტრაციულად დავარღვიოთ არსებული რეგულაციები და ამას მივცემთ რეგულარულ სახეს ჩვეულებრივ გავაგრძელებთ ამ საქმიანობას დღეიდან დაწყებული. დიდი მადლობა. ასეთი აქცია, ეს არის რეგულაციების დარღვევა მიზანმიმართულად, შეიძლება ითქვას, რათა ამით გააპროტესტონ მოქმედი კანონმდებლობა და ის რეგულაციები, რომელიც ეროვნულ ბანკს აქვს დაწესებული და ამ გზით აქ მყოფი მოქალაქეები აპროტესტებენ იმას, რომ ქვეყანაში მხოლოდ ლარით შეიძლება, ესე ვთქვათ, ფინანსური ურთიერთობების მოგვარება, მაშინ როდესაც მოთხოვნა არის, რომ ამოქმედდეს სხვა ვალუტაც, რაც ერთის მხრივ გირჩის მოსაზრებით ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ მდგომარეობას დაარეგულირებს. ზურაბ გირჩი ჯაფარიძე იმყოფება ასევე ამ აქციაზეც, თუმცა მე მინდა გკითხოთ უკვე ბატონო ზურაბ მოგესალმებით, გუშინ გამართულ აქციაზე პრესამსახურს თქვენსაც უკვე მიმართეთ და ნებართვა გვაქვს აღებული რომ ინტერვიუ ჩამოგართვათ. ახლა კი გითხავთ დაკავებულთ ერთმანეთისთვის იყო მიმართეთ ეს ფრაზა რომელთაც აი ჩვენ ყველაზე ხშირად მაგალითად აი გვიწევს ამ ადამიანებთან, სულხან თუ არის შესაძლებელი ისე ესეც აღსანიშნავია ვნახოთ რომ საკმაოდ ესე მცირერიცხოვანი აქცია, მაგრამ საკმაოდ დიდია მობილიზება საპოლიციო ძალების რა თქმული გარშემო სავსე არის შკოდა ოქტავიებით მთელი სუსი აქ არის და მთელი კრიმპოლი მათ შორის პოლიციელებიც არიან რომელსაც ერთ-ერთჯერ დაჭერილი ყავარ. არა დაჟე ველაპარაკეთ ახლა და უთხრა არაფერი ისეთი არ ხდება მეთქი აი მას ვაკეთებთ მეთქი მაინც არ მიდიან ეჭვიათ რომ რაღაცაშია ჩავიდინო და დგან. რა შეეხება უკვე იმ ადამიანებს რომლებიც არიან დაკავებული 11 აქტივისტია თქვენ დაკავებული აქედან ერთის შეუფარდეს 6 დღიანი პატიმრობა თუ ახსნებით აი რა შეფასებას გააკეთებთ და რა ხდება ზოგადად აი რას აპირებთ მომდევნო დღეებში. აუ ერთი ბორის ყურუა რომელიც საბურთალოს მაჟორიტარის კანდიდატი იყო 6 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდეს არაფრისთვის უბრალოდ იდგა ჩემ გვერდით და რო შევტრიალდი კომენტარის მისაცემა ჩაავლეს და წაიყვანეს ხმა არ მოუღია ადამიანს. დანარჩენი 10 ადამიანი გუშინ დააკავეს, აქედან არიან ნაწილი ვინ საპროტესტო აქციაში და უმოჩებაში მონაწილეობას იღებდა, ვინ საჭესთან იჯდა მანქანებზე, ეგეთი არის 5 ადამიანი. დანარჩენი 5 არიან ადამიანები რომლებიც გარეთ იდგნენ და უბრალოდ ტელეფონით იღებდნენ თვითონ აქციას, არაფერი ვარ გაუკეთეთ, უბრალოდ ტელეფონი ქონდა ჩართული და ისინიც მიაყოლეს დაიჭირეს და
მათ შორის ერთი მიაყოლეს, მე-11 არის ნაციონალური მოძრაობის აქტივისტია, რომელიც შეესწრო ამ აქციას და ხელს გააყოლეს ის გადანაწილებული ყავთ რა ვიცი საქართველოს მასშტაბით ზოგი მარნეულშია, ზოგი რუსთავშია, ამაში იზოლატორებში. ჯერჯერობით არ ვიცით, კომუნიკაცია დღეს ვერ დავამყარეთ. სავარაუდოდ არის შანსი 48 საათის მერე უბრალოდ გამოუშვან, არის შანსი რომ სასამართლოში გადაიყვანონ და მიუსაჯონ ან ჯარიმა, როგორც წესი 2000 ლარიანი ხოლმე, ან ადმინისტრაციული პატიმრობა მაქსიმუმ შეუძლია 15 დღე. რაც იზავენ არ ვიცი, მაგრამ საბოლოო ჯამში რასაც აკეთებენ იმართული იმის კერო რაღაცნაირად ჩვენ გავხტეხონ, რომ აღარ გქონდეს ეგეთი აქციების გაკეთების ხალისი, მაგრამ სინამდვილეში მაგას პირიქით ეფექტი ექნება. მაგის გამო ხარავინ არ გაჩერდა. მიზანი მიღწეულია დისკომფორტი შეექმნა. მე მგონი ყველა აქცია ეგეთი უნდა იყოს, ანუ აქციების ფოკუსი უნდა იყოს იმაზე, რომ რაჩება გამოფიტო, დაღალო რესურსები, მათ შორის აი დღეს ხო პატარა აქცია არის, ხო თითქოს არაფერი, მაგრამ რამხელა რესურსი აქვს აქ მობილიზებული, იმიტომ რომ გონიათ რომ ეხა შეიძლება, არ ვიცი, რაღაცა ნაყიდი მაქვს, რაღაცა ხელში მიჭირავს და ამას კითხვა ეკითხებიან, ხალხს რა უჭირავს, ფიქრობენ რომ შეიძლება ეხა ბომბი შევაგდო ალბათ. მაგრამ ეს არის რა, ანუ სულ უნდა იყვნენ ტონუსში, დაღლილები, სისტემა უნდა გამოფიტო, საბოლოო ჯამში ამით მივახცევთ იმას, რომ აჩვენებთ როგორც ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ, ჩვენ ცხოვრობთ არაორდინარულ რეალობაში, ყავს უზურპატორი ხელისუფლება და ამის მოწმენი არა ვართ და მანამ სანამ ეს ქვეყანა არ გავა რიგარეში არჩევნებზე, მანამდე სულ ესეთი პროტესტი უნდა იყოს. ყველგან რაჩება ბევრ წელში მთელ ქვეყანაში. მადლობა. გირჩი გაჩერებას არ აპირებს, როგორც თქვენ მოისმინეთ, რაც შეეხება დაკავებულ აქტივისტებს, საქართველოს 6 ქალაქში მოხდა დაკავება, მათი ნაწილი, როგორც თქვენ მოისმინეთ, დაკავებულია უშუალოდ მაშინ, როდესაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ესე ვთქვათ, რეგიონულ წარმომადგენლობებთან მართავდნენ აქციას და მათ პიკეტირებული ჰქონდათ შესასვლელები, მიმართეთ პრეს-ცენტრს, ასე პასუხობდნენ ისინი სამართალდამცველებს უკვე მოთხოვნაზე, რომ მათ გაეთავისუფლებინათ შესასვლელები. დაკავებულთა ნაწილზე, როგორც გითხარით, უკვე მიმდინარეობს, ერთზე გაიმართა სასამართლო პროცესი და 6 დღიანი პატიმრობა აქვს შეფართებული, რაც შეეხება სხვა დაკავებულებს, ჯერჯერობით უცნობია, როდის ჩაანიშნავს მოსამართლე, ესე ვთქვათ, საქმის განხილვას და იმსჯელებს უკვე აღმკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით. გავეცანით მასალებს, შუამდგომლობა, რომელიც წარდგენილი იყო მარდაკმაყოფილ და ხელწერილ გათავისუფლებასთან დაკავშირებით, საფუძვლად მიეთითა, რომ ადმინისტრაციული წარმოების საქმეზე მიმდინარეობს დამატებითი მტკიცებულებების მოძიება და საფუძვლიანი ვარაუდი და დასაბუთებული ვარაუდი აქვს გამოძიებას, რომ მოხდება დაკავებული პირის ან ტორეს ამოსის მხრიდან ხელშეშლა აღნიშნული მტკიცებულებების მოპოვებაზე, ეს გახდა შუამდგომლობაზე უარის თქმის საფუძველი. ამ ეტაპისთვის ველოდებით პროცესის ჩანიშვნას. ისინი რა თქმა უნდა უარყოფენ ჩადენილ გადაცდომებს, მით უმეტეს მიაჩნიათ, რომ მათი დაკავება იყო აბსოლუტურად უკანონო, ისინი მოქმედებდნენ გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში, რაც შეეხება სამართალდარღვევას, ანუ სანქციას, ეს არის 2000-დან 3000 ლარამდე ჯარიმა, 15 დღემდე პატიმრობა. სამწუხაროდ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოიყენა ის ჩანაწერი ახალი ცვლილება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, რომელიც ითვალისწინებს 48 საათამდე პატიმრობის ვადას და სავარაუდოდ ამ ასე ვთქვათ სამართლებრივი საფუძვლით გააჭიანურებს და დღესაც არ ჩანიშნავენ პროცესს. რაც შეეხება ასევე 10 ნოემბერს დაკავებულთა სასამართლო პროცესი გაიმართა გუშინ გვიანღამე შეიძლება ითქვას მიმდინარეობდა ეს პროცესი. დაკავებულ ზვიად კუპრავას 10 ნოემბერს დაკავებულ ზვიად კუპრავას შეეფარდა 5 დღიანი პატიმრობა, 2000 ლარიანი ჯარიმით დააჯარიმა მოსამართლე მურმან დუმბაძე, ბესო გაზდელიანი, ხოლო ლაშა კომახიძე 2200 ლარიანი ჯარიმით, ასევე 15 ნოემბერს გაიმართება ბონდო თედორაძის სასამართლო პროცესი. ამას მოყვა უკვე შეფასებები როგორც იურისტების, ასევე პოლიტიკოსების მხრიდან. დაკავებულთა ადვოკატებით საუბრობენ, რომ რეალურად მათ სამართალდარღვევა არ ჩაუდენიათ და ხშირი იყო ისეთი ფაქტები, როდესაც მოხდა იმ აქტივისტების დაკავება, რომელიც არ არღვევდა წესებს და უბრალოდ სამართალდამცველებმა ისინი მხოლოდ იმის გამო დააკავეს, რომ იმყოფებოდნენ ოპოზიციის მიერ ორგანიზებულ აქციაზე. ოპოზიციაში კი საუბრობენ, რომ ეს არის უკვე დაწყებული მიზანმიმართული რეპრესიები და ხელისუფლება ამ გზით ცდილობს სამოქალაქო პროტესტის ჩახშობას. ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე, მხოლოდ პოლიციელის მიერ ასე დაზუთხული წინასწარ რაღაც კონსპექტით შემოდის თითოეული პოლიციელი, ყვება ერთი და იგივეს ყველა აბსოლუტურად და მიუხედავად იმისა, რომ ეხლა დაცვის მხარე წარმოადგენს არაერთ მტკიცებულებას, მათ შორის კამერებით ჩაწერილი ვიდეო მტკიცებულებები, არაფერს არ უყურებენ, საერთოდ არ აინტერესებთ, კითხვებს არ ასმევინებენ, ყველა კითხვა ვთქვათ გაუქმებულია, რასაც დაცვის მხარე სვავს. და ასე მიიღება შემდგომ დაარტყავენ ჩაქუჩს და ხან 2000 ლარი, ხან 3500 ლარი და ხან რამდენიმე დღიანი პატიმრობა. ეს არის ივანიშვილის სასამართლო. პოლიციელები ამბობენ აბსურდულ რაღაცებს, სასამართლო ამას ითვალისწინებს, ჩვენი მხარე
არგუმენტირებულად ბრძოლობს, მაგრამ საერთოდ არ უსმენს. წარმოვადგინეთ ვიდეო მტკიცებულებები, ვიდეო მასალები პირდაპირ აყვანის მომენტებში, როცა ჩვენ არავითარი დარღვევა არ გაგვიკეთებია, მიუხედავად ამისა, მოსამართლემ მიიღო ეს გადაწყვეტილება. მოწინააღმდეგე მხარეს არ გააჩნდა არანაირი მტკიცებულება, იმის ერთი მტკიცებულებაც კი არ ქონდა, რომელიც დაადასტურებდა რაიმე შეკამათებას, რაიმე რასაც ედავებოდნენ, საერთო არაფერი არ ქონდა ნამდვილ მტკიცებულებებთან და მინდა გითხრათ, რომ ეს იყო წინასწარ დაგეგმილი, წინასწარ იყო მოსამართლისთვის ცნობილი თუ რა განაჩენს გამოიტანდა, უბრალოდ ფორმალურად გავიდა ეს განაჩენის გამოსატანა. ასეთი იყო განცხადებები, რომელიც უკვე გამართულ სასამართლო პროცესს მოყვა, მიუხედავად იმის, რომ შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ მასშტაბურია ბოლო დროს აქტივისტების დაკავება, ოპოზიცია მაინც საუბრობს, რომ ყოველდღიურად გაიმართება აქცია, მათ შორის გირჩი მეტი თავისუფლებაც, ინდივიდუალურად შეიძლება ითქვას, რომ მართავს სხვადასხვა აქტივობას და ისინი საუბრობენ, რომ ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ხელისუფლება შექმნას დისკომფორტი და მაქსიმალურად მოხდეს რესურსების გახარჯვა, საპოლიციო რესურსებზე აქ ბუნებრივია საუბარი და აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ არც გირჩი მეტი თავისუფლება და მისი ლიდერი არ აპირებს გაჩერებას.